მოგე სამე ბიჩ ჩემო ერთ გულმაყურებლობო თქვენთანა ვარ მე დექსლარექსი და დღეს მოკლედ გადავიღებთ მოდების განხილვას და განვიხილოთ მოდ სახელწოდებით web displays რომელიც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო მოდია და ძალიან მოგეწონებათ, აი ძალიან ძალიან და ეს მოდი იმსახურებს ძალიან ბევრ ლაიქს და მოითავაგროვოთ დაახლოებით 1200 ლაიკი და მაშინვე გამოვა შემდეგი ასეთივე მაგარი მოდის განხილვა. და ასევე ძალიან დიდი თხოვნა მექნება, გამოიწეროთ არხი და გამოიწეროთ ასევე აღწერაში მოცემული არხი, სადაც იქნება გავახურმე live stream-ები, ანუ პირდაპირ ეთერში გავალთ ხოლმე და რავი. ასევე დააჭირეთ სარეკლამო ბანერები ძალიან დაეხმარებით არხს განვითარებაში. ამ ოთახში კიდე იმყოფება ჩვენი მოდი და აბა შევიდეთ ეს და გარედან თუ არ დაინახეთ 1 2 3 და რა და ეს არ გეგონოთ ახლა თქვენ ფოტო ჩავსვი, ეს არ არის ფოტო, ეს არის ნაღდი Google-ში ვარ შესულები, ოღონდ Minecraft-ში ხალხო. აი მართლა ძალიან მაგარი მოდია, შემიძლია ასევე ჩავთო ჩემი ვიდეო და უყურო. Hey, მოგესალმებით, ჩემო ერთგულო მაყურებლობო. ხო, აქ ძალიან ისეთი ხმა მაქვს, ეხლაც არ მაქვს ძალიან ისეთი, მაგრამ აქ უფრო. ხო, და არის ჩვენი არხი და შეგვიძლია ასევე გადავიდეთ YouTube-ში. ხო, თქვენ დააწერეთ აქ subscribe-ს და აქ ხედავ წითელი რუა. ხო, ხედავ წითელი რუა, ეს უნდა გახდეს ნაცრისფერი. დაიგეთ? ხო. ნაცისფერი უნდა გახდეს. ელა შეგვიძლია აქ YouTube-შიც გადავიდეთ და ყველაფერი ანუ მუშაობს რა, ერთ სიტყვით რომ ვთქვათ. და თუ გინდათ, ეხლა კიდე ავხსნათ რა, მოკლედ ყველაფერი აუის იმას გავაფუჭე. ხო, ეს ესე მომამტყუოთ და გასწავლით ეხლა ამ მოდის გამოყენებას. ესე. ამისთვის ეს მოდი რომ გამოვიყენოთ, ამისთვის ჩვენ დაგვჭირდება აი ესეთი web screen-ი რომელიც იკრაფტება აი ესეთი საშუალებით, ვარდის ფურცელია საჭირო, კაქტუსის მწვანილი და ლილა ქვა და ასევე შუშის პანელი და ესეთი backlight-ი რაც რომელიც იკრაფტება აი ასე. შუშა და დაბლა ნათობი ქვის მტვერი. ესეც. ეს გავიგეთ როგორ იკრაფტება და ყველაზე პატარა ეკრანი იკრაფტება აი ესე. და მოდი ჩავთოთ, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან აი არ იქნება კარგი გამოსაყენებელი, რადგან ძალიან არაკომფორტულია ესეთი პატარა ეკრანი და თან ეს უნდა ჩაწიო, გაწიო, მიწიო და ამისთვის გამოვიყენოთ მოდი დიდი ეკრანი, თან აქ ისიც გვაქვს დიდი ადგილი. და მოდით ახლა აქ შევავსებ ამ ადგილებს. ამოვავსებ ესე. ჩამოვიდეთ, ოპა. ესე. ოპა. ეგა. ახლა რომ ჩავთოთ, ვაწვევით მარჯვენ აღილახს და ჩაირთვება და დაიწერება web displays. და ეხლა იტყვი თუ როგორ შეიძლება აქ ჩავთო YouTube. YouTube და Google და ეგეთები რომ ჩავთოთ შმუგლი-მუგლი, ამისთვის ვაწვევით შრიფტს და ისევ მარჯვენა ღილაკს და ამოგვიგებს ესეთ რაღაცას. შლით ამას და მაგალითად მოი ჩვენ შევიდეთ ეხლა Google-ში. ჯერჯერობით მე YouTube-ში შევაგავაჭინოთ. google.com. ოკეი. და ой, საოცრებო. ხო, ხედავთ როგორ ჩაირთო. ესე. აი მართლა რა, Minecraft-ში ხართ, ოღონდ იმე Google-შიც რომ მიალობთ რა, Minecraft-ი Google. ხო, ეგა რა. შეგიძლიათ აქ დაждდეთ ფილმს უყუროთ. და ეგა. ეხლა მაგალითად გვინდა გადავიდეთ ნებისმიერ ადგილას, სადაც დააწყებით გადაგიყვანთ. მაგალითად English გადავიდეთ აქ. ვა! ნახეთო. გადავიდეთ ეხლა მაგალითად about. აი, ესე Google-ში დაუბრუნდეთ. ო ბუნდიშენ. აუ, ეხლა Google-ში ვართ. კარგი, ნა, ესე დავაწყობი შრიფტი. ოპა, ოკეი. ეგა. ხო და რავი, როგორც ხედავთ, მართლა ძალიან საინტერესო მოდია და ეხლა გეტყვით ესეთ რაღაცას, ეხლა აქ ვერ ვწერთ და იტყვით რატო ვერ ვწერთ, რატო? და მე გეტყვით რატო? იმიტომ რომ თქვენ ეხლა ეს სენსორზე ხო არ წერთ, არა? გაქვთ კლავიატურა. და კლავიატურა ასევე არის Minecraft-შიც არ დაუიწყებიათ მოდის შემქმნელებს. და ეს კლავიატურა იკრაფტება შემდეგნაირად. აი ესე რაღაცა ფლეშკა, white ფლეშკა და ესეთი რაღაც tone key.
რომლებიც მაგალ ფლეშ კაიკრაფტება, აი ესე ძალიან ძალიან მარტივად და ის სტოუნ კეი აი ესე იკრაფტება რა, აი ესე ეს ვაფშე ადვილად. ასევე ამას დავდგავთ, ვერ ვწერთ, რადგან დაკავშირება უნდა ამ ეკრანს და კლავიატურას და ამისთვის გვაქვს ესე liking tool-ი, liking tool, რითიც კავშირდება და ეს liking tool-ი იკრაფტება აი ესე, ეს იმაცე რთული დასაკრაფტია, მაგრამ ესეც არ არის რთული დასაკრაფტი, ანუ ძალიან ადვილი გამოსაყენებელია ეს, მოდი survival-შიც, ანუ შეგიძლიათ სახლს რო ააშენებთ, ეს შემოხვიდეთ რაღინათ ისაკეთოთ და ეგა არა. და რომ დააკავშიროთ ეს კლავიატურა და ეკრანი, ამისთვის აწვევით მიგაქვთ ეკრანთან, აწვევით მარცხენა მარჯვენა ღილაკს და შემდეგ კლავიატურასთან მიდიხართ და აწვევით ისევ მარჯვენა ღილაკს და ეგა დაკავშირდა. Linked. ესე იგი, ეხლა რომ მივიდეთ აქ დავადგეთ. აუ რა მაგარი ხმა, ხმა აქ ძალიან მაგარი. და ეხლა ნახეთ, ანუ ვერ ვშლი რა, რო ვაწვევი წაშლას არ იშლება. და რომ გამოვიყენოთ, ხო მივდივართ კლავიატურასთან, ვაწვევით მარჯვენა ღილაკს და რა წეს? Warning. რაო? აი, შო. ეგა, აუ შეიძლება დაწერა, მაგრამ warning-ო, მაგრამ აინ ჩაითო რა ეგ არაფერი. და ეხლა შეგვიძლია წავშალოთ რა, ანუ მივდივართ, ვაწვევით მარჯვენა ღილაკს და ეგა. მაგალითად ეხლა აქ ჩავწეოთ, ეხლა რე. ეგა ჩაიწერა. შეგვიძლია წავშალოთ ეხლა. ჩავწეოთ YouTube. და მე მიხვიდე და აი დააწვევით და ეგა რა. ესეც გავარკვიეთ და აი ხმა, აი ძალიან მაგარი რა, აი ხმა და რომ გამოხვიდეთ დააწვევით escape-ს და ეგა. აი რომ დადგებით რაღაც დებილობის ეს. მოკლედ ესეც ესე გავიგეთ ყველაფერი და ეხლა მოდით მივხედოთ ჩაკოპირებას. ანუ მოკლედ რომ ჩააკოპიროთ, როგორც გითხარით, აწვევით შრიფტ, შემდეგ მარცხენა ღილაკს და აი აქ ამას წაშლი და მოდი ჩავაფერისოთ ეხლა ჩემი არხი. ოპა, ვაიმე ისე უნდა ბოლოში. ოკეი. აბა, ეს დექსლარი შეიძლება არ ჩაითოს მალე. ოპა, ეს მოვასწარი. ეხლა მოდით ავიდეთ მაღლა აი აქ და დავწეროთ ცოტა მუსიკები, ხო უნდა მოუსმინოთ არა? ხო გვინდა მუსიკები. აბა რა, ესე მივდივართ ესე და წავია. არა და ესე ავწიოთ თან და გამო. დიმპიტაურ. აი, ვიპოვეთ. წავიდა. მოკლედ მეგობრებო, ეს ასე ძალიან მაგარი, მოდით გემშვიდობებით. ამოდი, ლინკი იქნება აღწერაში და ის რაღაც არ უნდა ჩაითვლას. არა, გაჩედი. ოპა, ესე და დავასტოპეთ. ხო და მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, როგორც გითხარით, აუცილებლად დალაიკეთ, ასევე იმედია დააჭიეთ სარეკლამო ბანერებს, რითიც მაგლა ძალიან დაეხმარებოდით არხის განვითარებაში. გამოიწერეთ ეს არხი Dexlarex-ი და ასევე არხში მოცემული არხი, რადგან როგორც გითხარით, იქნება ლაივ სტრიმები და რავი, თქვენთან იყო მოკლედ Dexlarex-ი. აბა ჰედა, აბა ჰო. დიმპიტაური, დამპიტაური, დიმპიტაური, დამპიტაური, დიმპიტაური, დამპიტაური, ტაურ.